nișnat uga gadețen mista săcășit rom, n-am avut câte bulu bistrei, o romelit sarem hot, sa cartul și aramet mis parglebs care te țarnișne, s-a interesat rugul agnișne, șveicarie și hovah. E baton. Conța că la n-am avut zate si ujete de nacht. Odstaieps mai, საქართველოს ჰიმნი ისევე როგორც სხვა მრავალ ქვეყანაში, ბერნის მთავარ საკონცერტო დარბაზშიც გაჟღერდა. შვეიცარიის კონფედერაციაში საქართველოს ელჩომ ქვეყნის დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებას უმასპინძლა. Საღამოზე მოწვეული სტუმრები ჩვენი ქვეყნის მრავალსაუკუნოვან ისტორიას, მდიდარ კულტურას, ტრადიციებს, თანამედროვე ქართულ ხელოვნებას, ღვინოსა და გასტრონომიას კიდევ უკეთ გაეცნენ. Dres Belgii, Sveitaria, Amara, ce au luat ca nașe, au nișnat, s-a cartelul ăsta, m-au uchit de blog, Dres, Ratmau, da, este o altă țară, Didi, Pati, Vida, sau o țară, Șex Neba, Andros Magram, Gansa cu Trevit, s-a siharul lui Poistro, Uamravi, Adamiani, Irebda, Monacele, Ovas, organizeba și am, sau o țară, Sahabus. Deci, o guinis companie, am hatrebi, musicosebi, diplomatebi, arbitri, italieni, beuri, halhe, o chartuli, mistuisro, șveicarele, mistuis, miguet, o devia maximal urat, rari sa cartul. RMG გაერთიანება ღვინო ბოლნისში შემავალი მეღვინეობების პროდუქციის ქვეყნის გარეთ პოპულარიზაციას და მათი სხვადასხვა ევროპულ ბაზარზე წარდგენას უწყობს ხელს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებისთვის RMG-მ სპეციალურად 14 მცირე ბოლნისური მარნის საუკეთესო ღვინოები შეარჩია. კომპანიის მხარდაჭერით ბოლნისური ღვინოები შვეიცარიელმა სტუმრებმა პირველად გაიცნეს. Კომპანია RMG-ს Corporațiunile pasului zgheblului se ertecti mișoloa inda, țarmătegului mimartuleba, bolniseri mevenahe mevinevis, caetianeba cartului guinis hardacera, polotrebia bolnisului adgi țarmușobis, peuris guinoebi, adgi lovrida saeta șoriso, concursepsa da gamu peneze, girseula țarmua cezda, girseula da agzeneps, cartului guinis vreau sau cunovan tradiție. Cetuș mișolovania bolnisului guinoebis, snobadobi samagleba da popularizația. Ბოლნისური ღვინოების დაგემოვნებასთან ერთად ღონისძიებაზე მიწვეული სტუმრები ღვინო ბოლნისის და RMG-ს წარმომადგენლებს შეხვდნენ და ღვინის წარმოების ტრადიციაზე, ბოლნისური ღვინოების ასორტიმენტზე, მათი დაყენების ტექნოლოგიასა და სხვა საინტერესო დეტალებზე ისაუბრეს. Ეს კიდევ ერთი შესანიშნავი დღე არის პოლიციელი მეღვინეების ცხოვრებაში. Ჩვენ გამართავთ მოლაპარაკებებს ღვინით ინდუსტრიით დაინტერესებულ კომპანიებთან, ასევე ბლოგერებთან, წერლებთან და ვიმედოვნებთ, რომ დღევანდელი დღე იქნება მნიშვნელოვანი დღე ჩვენ ცხოვრებაში. Გვინდა გითხრათ, რომ ქალაქ ბოლნისში მიმდინარე წლის 17 ივნის გერმანულ ძველუბანში კომპანია RMG წარადგენს ღვინის ფესტივალს სახელწოდებით ბოლნისის ადგილწარმოშობის ღვინის ფესტივალი და იმავდროულად ბოლნისელი მევენახეების კომპლექსი მარკეტინგულ პლატფორმას ქართულ გერმანულ ღვინისას დააფუძნებს, რომელიც ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად წააგება ადგილობრივ მევენახე მეღვინეებს. Საღამო შვეიცარიაში მცხოვრები ცნობილი ქართველი პიანისტის თამარ ბერაიას კლასიკური მუსიკის კონცერტით გაიხსნა. Საგამოფენო სივრცეში შვეიცარიაში მცხოვრები ქართველი ხელოვანების მაკა დადიანისა და ნინა გამსახურდიას ნამუშევრების საქველმოქმედო გამოფენა გაყიდვაც მოეწყო. Აღსანიშნავია, რომ შემოსული თანხა საქართველოს სოლიდარობის ფონდს გადაეცა. Ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რომ სწორედ აი ესეთი საშუალება მომეცა მე. Აი მარეჩოულებრივ დღეს, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, აი ესეთი გამოფენის ჩემი ნამუშევრები. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიება მუსიკალურად აკაპელაზე ჯორჯიან სიქსმა გააფორმა. მსგავსი ტიპის ღონისძიებები ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესია. კომპანია RMG კვლავაც განაგზობს ღვინო ბოლნისში შემავალი მეღვინეობების პროდუქციის როგორც ქვეყნის შიგნით, ისე გარეთ პოპულარიზაციას.